მოგესალმებით ძვირფასო რადიომსმენელებო და ტელემაყურებლებო. დღეს პარასკევია და რადიო საქართველოს ხმა და რადიო სტუდია ალმა მატერი წარმოგიდგენთ გადაცემას წარმატების საწინდარი. მე მისი წამყვანი ნინო მაჭავარიანი გახლავართ და დღეს ძალიან წარმატებული, ცნობილი და ყოველსათვის საყვარელი მამაშვილი მყავს გადაცემაში. სტუმრად ბესო და ბაჩა ჩუბინიძეები. ბესო, რა თქმა უნდა, ჩემი კოლეგა და ჟურნალისტი და ბაჩო, ახალგაზრდა დიპლომატი, რომლებიც თავიანთ საქმიანობაში ვერვენი საკმაოდ წარმატებულები არიან და ძალიან დიდი მადლობა, რომ გვესტუმრებთ ბატონო. დიდი მადლობა შენ ნინო. და მისა დაიწერა რომ რაღაც ველო ჩემ მამაშვილი ბაღაშვილი გამოჩნდა ეს საწმე მაგრამ მამაშვილი ჩუბინიძეები კი აღმოჩნდა მამაშვილი ჩუბინიძეები აღმოჩნდა მადლობთ რომ აი ჩემს კულისებშიც გესაუბრებოდი კულისებში რა შუაშია და ნიმდერში ხოლმე კულისებში რომ ჩემი მშობლიური დადიოა ეს და აღძნობა არანაირად ხო სტავს უმრად ნამდვილად არის რომ მეტყვი 5 წელს განმავლობაში მამუკას მოიკითხავ ძალიან დიდი სიყვარული და ყველაზე თანამშრომლის რომელიც იყო რომელსაც გაუვლია საქართველოს მის სკოლა ძალიან ხო აი შეიძლება არც იცოდეს საზოგადოება მისეთი გვარი და სახელების ადამიანებს გაუვლია და ეს სკოლა სადაც საქართველოს მოხვია შეიძლება წარმოგენაც რო არა ხალხს მათ შორის ერთ-ერთი მე მქონდა 5 წელი ბედნიერება რომ აი მეკეთებინა გადაცემა მაგრამ რადიო სტუდია ალმა მატერის ფორმატში ჩვენ ხო და მინდა რომ შეგაქოთ. იმიტომ რომ გარემოც ძალიან განსხვავებულად ამაზია და თქვენზე მოგსალმავთ ძალიან კოლექტივს. და აქ იზრდებიან კიდე მომავალი ჟურნალისტები, გრიგორ რობაქიძის უნივერსიტეტის სტუდენტები, რომლებიც გენია და ძალიან იხვეწებიან და რა თქმა უნდა ჩვენ ვწდით ესეთი ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ მომავალ თაობას და არა, ხმამაღალი ნათქვამი ეს კარგი ნათქვამია, მით უმეტეს ბექგრაუნდი გაქვს იმის, რომ ეს თქვათ. მე მიყვარს ამი ტრაბახი, რასაც აკეთებს ადამიანი და ეს შედეგსაც ხედავს ადამიანი. შეიძლება რა თქმა უნდა. მით უმეტეს თან ეს გადამდებიანი ფორმატი არის ისეთი, რომ წარმატებაზე საუბრობ და შესაბამისად გასაკვირველია გვაქვს იმისი უფლება, რომ ყველა ის წარმატება, რაც თქვენ წილად ხვდათ და გაქვთ დღესაც, ამაზე ვისაუბრეთ, ასე რომ დღეს შეგვიძლია თანამდებლები არ ვიყოთ. ბესო, მოდით დავიწყოთ ანუ თქვენი პირველი ნაბიჯებიდან ჟურნალისტიკის სფეროში. ვიცი რომ ხართ ერთ-ერთი ასე ვთქვათ ფუძემდებელი ერთ-ერთი ახალგაზრდული გაზეთისა, რომელსაც ერქვა კოქტეილი და ეს იყო 1990-იანი წლები, ხო 92 წელი. კიდე კიდე შავი და ბნელი. არა, შავი და ბნელი, ხო, ასე არ მიყვარს ხოლმე ამ წლების მოხსენიება, ალბათ იმიტომ რომ იმასაც რაღაცა თავის სიტყვა. თავის სიტყვა და არა, ის ეს. მოდით გავიხსენოთ ეს პირველი პერიოდი, როცა ასე ვთქვათ ჟურნალისტიკა და მით უმეტეს ეს ახალგაზრდული გაზეთი ასე ვთქვათ სულ გავდა და ნუ რაღაცა პირველი ნაბიჯი. კი, სწორი შენიშნაა. 92 წელი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ 92 წლამდე სანამ დამოუკიდებელი საქართველოს პირველი დამოუკიდებელი გაზეთის სტატუსით გამოუშვებით გაზეთ კოქტეილს, მაშინ პირველ ახალგაზრდულ გაზეთს უფასოდ, ხო? მე მქონდა და ვაკეთებდი 1998 წლიდან ხელნაწერ ჟურნალებს. დიახ. საქართველოს ახალგაზრდულ ნაწილმა იცისეს, რომელსაც ახლა ერქვა ბოლო სახელი, ერქვა გულმადები. მანამდე ერქვა 98 წლის ვამარც გამოუშვით პირველი ნომერი ხელნაწერი ჟურნალი და ილია ერქვა. მე იყო საქართველოს მამოსალის 1998 წლიდან პირველი მიტინგი. თქვენ ძალიან ახალგაზრდა იყავით. ახალგაზრდა ბავშვი ვიყავი, მაშინ როცა პირველად მოხვდი მიტინგზე, ნოემბრის მიტინგებზე 1998 წელს, სადაც მე პირველად ნახე ერაკოს და ზვიადგან საყურდია, ყველა ქართველში რომ დევს ის გენური ქართული რაღაცა, რომელიც აი მართლა ყველგან, უბრალოდ რაღაც კატალიზატორი ჭირდება ამ ადამიანებს, რომ ბახტა ის ნაპერწკალი გახდეს ზუსტად ის პატრიოტიზმის საფუძველი, რაც არ. და ეს ბახტა რაღაცა იყო ჩემთვის 1998 წლის ნოემბრის მიტინგები, სადაც მე პირველად ნახე ქართული დროშა, ის სამფეროვანი, პირველად გავიგე სიტყვები გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს და ეს იყო განხსნელი კატალიზატორი იმ ყველაფრისა, ხო? და ნუ ილია ჭავჭავაძის სახელობის გაზეთს რო გამოუშვებ და ხელით რო დაწერ ქსეროქსი. კი, და ქსეროქსი მაშინ საერთოდ რა იყო ეს, ამიცო და პირველად ნახე რომ ფურცელს რო დაადე, ფურცელი შეიძლება გამოვიდეს კიდე ფრეშ. აი ესე 7 ვაცალი იბეჭდებოდა მაშინ ეს თუ დაბეჭდა ყია ყველაფერს იბეჭდებოდა და ჩემ და საამაყოთ ამას კითხულობდნენ ზვიადი, ამას კითხულობდა მერაბი. ზუა ჭავჭავაძე და ისაზგადოგი, რომელსაც ეროვნული მოძრაობა ერქვა, აკაკი ბაქრაძე, აკაკი ბაქრაძე მე
ყველაზე ახალგაზრდა ვიყავი, მიიღო რუსთაველის საზოგადოებაში მანდატი კალფონცამაში, ძალიან კარგად მახსოვს ეს ყველაფერი. ცხოვრობაში არც ერთი პარტიის წევრი არ ყოფილიყო, საერთაშორისო ერთ-ერთი საზოგადოება იყო საერთაშორისო. ხო, მაშინ ხო ვერ ხვდებოდი რომ მე პროფესორი, მაგრამ იმდენად მომწონდა და რას ვაკეთებდი? ვაუნჩერისგან ნაკიდი მქონდა, თხოს კარგად ვისწავლედი ფოტოაპარატის ზენდი და თავისი გასამჟავლებელი თემი ატრიბუტიკით ცილა მთელი რომანტიკა იყო ამ ფილის გამჟავლების ხარო და დაიჭერდა რას ლაპარაკობ ტელეფონს რომ დაიჭერდა წეგამთქი ფილი არ თავდება მეთქი იღე რამდენიგინე 26-17 კადრამდე სანამ ვიყიდო მოგო მთელი ისტორია ყველაზე კარგად ისე რომ ფილი თავდება აი ეგ იყო საშინერება მაგრამ არც ისეთი ჩიტი ვიყავი ყოველს გამზადებული მქონდა მეორე კატუშკა ქართულად როგორ არის კატუშკა ასე თქვა ფილის ჩასადება ადგილს და მთელი რომანტიკა იყო და ყველაფერს ვიღები ბეშტავდი მიგიგებს ყველა მიტინგზე დავდიოდი და იმას ვაკეთებდი ამ ჟურნალში, ანუ რა იწერებოდა ეს მინდა ვიკითხოთ. ჩემი შეხედულებით რომ წერდი, რასაც მე ვხედავდი, აი ყველაფერი ყველგან ვიყავი თბილისის სომიდან დაწყებული და მთელი ზიადის დამხობით და ნუ ეს აქედან დაიწყო. და ეგრეთ წოდებული სერიოზული გამოცემა იყო უკვე ეს 92. აკაკეთდა და კოქტეილით ხო კოქტეილით შეიძლება იცი რატო და აა ჯემი კოქტეილი რატო და ეცე მხოლოდ არა აქ პოლიტიკაზე არ წერდი პოლიტი ეს იყო მაგალითად გიაჭანტურიას პირველი ინტერვიუ იყო კოქტეილში მე ავიღე მაშინისტერო 16 წელს ვიყავი აპოლიტიკური ინტერვიუ ხტები 90 მე ხო 1992 წელს გიაჭანტურიას აპოლიტიკურ თემებზე რომ დაელაპარაკებდი გიაჭანტურიას სხვა უნდა იყოს მისთვის მასში რაღაც პირადი ანუ ხო პირადი ოჯახი ირინა შვილი გიორგი ძა ხო აი ყველაფერი ისეთი თემა იყო ხა რომ ახსენდები თვალწინ მიდგას ეს და ინტერესთან ეს თემები ისეთი საერთოდ ვისაინტერესებს არა რა თქმა უნდა პოლიტიკა გადადექი ესროლე აი ეს პრიალი და მუსიკა და მეტი არაფერი და მაშინ წადეთ და გამოგვივიდა ეს ყველაფერი იმდროს რა თქმა უნდა ხო აი როგორ მივაწოდეთ იცი წყურვალს რომ მიაწვდი მას წალს და ვამოისუნთ რა თქმა პოზიტიური წურვილი და მითუმეტეს ამბები სიყვარულზე დავწერეთ ლექსები რა ამას ბესო მოყვა ჟურნალი ვარსკვლავები რომელიც ასე ვთქვათ თინეიჯერებისთვის ყველაზე ესეთი საყვარელი გამოცემა იყო იმიტომ რომ იბეჭდებოდა ძალიან მეც ბევრჯერ მიყიდია ბიუჯეტი იყო ანუ ეს ფორმერო სამას ამბობ იყო იმ დროს მითუმეტეს იმ პერიოდში ეს მართლა გამონათება იყო რატომ მოყვა კოქტეილს ეს და ნომერე რა თქმა უნდა გეტყვი 96 წლის 24 მაისს გამოვიდა ჟურნალ ვარსკვლავების პირველი ნომერი პარალელურად რა თქმა უნდა კოქტეილიც იბეჭდებოდა და სხვა გამოცემებიც მე გეტყვით ამაზი ხალი ჰქონდა ჩვენ ესეთი ჟურნალი ჰქონდა მამაკაცი გაზეთი ესეთი საბავშვო ორი ჟურნალი ანუ ჩვენ ინდუსტრია ჰქონდა ორი საბავშვო ჟურნალი კი ჰქონდა ასე რამდენიც არ უნდა ჟერდეს ბენდი შოკოლადი ესეთი ანუ ყველა მიმართულებაზე ზრუნავდით და რაც შეიძლება ყველაზე პოპულარული მათ შორის იყო ვარსკვლავები რომელთა თაობა გაზარდა კიდე შემიძლია თქვა და ძალიან დამამად ტრაბახით დავიწყეთ ჩვენ გეონდე მიაღწევა შეგვიძლია აქ შეგვიძლია ტრაბახი არა რა თქმა უნდა საუბრები შე მე ეს ამაღიზიანებს და ვისაც აღიზიანებს არ ვიცი აი ცოტავას მივარჩიე არა არ ვარ ხო და ისეთი მომენტია რომ კი არა უნდა იყოს იმიტომ რომ იმბაძოლები უნდა გამოგვიჩნდნენ ჩვენ და ჩვენ ზოგადად გამკეთებიები იმიტომ რომ ჩვენ თუ 90-იან წლებში რაღაცას ჯახირობდით იცი რა ახლა მილიონი საშუალებაა იმისა რომ კი არის ჯახირო და ვინი დააკეთო წიგნის წაკითხვის შემდეგ რაღაცა დააკეთო და ისე გამოგივიდეს შედეგი რომელიც ჩვენ დავდეთ რითი და დაფჭებული ზენიტით ძალიან მაგრები ხართ. მოკლედ ღირსეულ მამას ღირსეული შვილი უშვენებს გვერდს. ჩემ ყველაზე დიდი წარმატება. ყველაზე დიდი ხო, ალბათ ნუ ჩემ გადაცემა წარმატების საწინდარიქია და შესაბამისად რა თქმა უნდა 200 ადამიანი მისის და ბესო თქვენ ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ თავის ხორმს ყველაზე წარმატებულ დიდ წარმატებას და მიღწევათ მიგიჩნევთ ბაჭო ხო, მაგრამ მამის პროფესიას არ დაკავებით. ნუ რაღაც ბავშვებში იყო მუსიკალური რაღაც ნომრები დაწურთული, ასე თქვა თქვენი შემოქმედება, ესეც ალბათ გულს ახსოვს, ვინც მითუმეტეს მოიძიებს ინფორმაციას, თუმცა, როდესაც უკვე ბაჭო გაიზარდა, გადავიდა საკმაოდ მნიშვნელოვან საქმეს ჩავიტყვა, სათავეში, რასაც დღეს დიპლომატია ჰქვია, საკმაოდ მნიშვნელოვანი სფერო გაქვთ არჩეული. როგორ ხედავთ აქ თქვენს თავს?
პირველ რიგში მიესალმები მაყურებელსაც და მსმენელსაც და ეს ჩემს ორგოში პირველი ეს რომ მე მგონი შენსაშიც ხო ამიტომ მაყურებელს და მსმენელს პირადად მე ასე რომ დებიუტია ჩემი ამხრივ დიდი მადლობა ხო ასოს ტელევიზიაში გადასულოდი ან სხვადასხვა აქ ორივე კი ბატონო მე მგონი ხო მე დამჭირდება იმიტომ რომ აი რადიკალურ შეხედულებებს ახსენა პერსონალურის ეთუჩასოლი რო გავაკეთო და არასოდეს არ გამომდიოდა ჩემ თავზე საუბარი. თუმცა რა ხამ გადაცემის ფორმატი ითვალისწინებს სწორედ იმას რომ დავისაუბროთ ჩვენ წარმატებებზე და გავუზიო რო სხვა ადამიანებს. გადადეხ ეგ შენ დიპლომატია ცოტა ხან აი დიპლომატია მე დაიწყე. აი რა რაღაც შეხედულებები არის ასეთი, მაგრამ აა რა თქმა უნდა ამის სწორთა მოსულები. ну თქვენ კითხვას რაც შეეხება და სანამ პასუხს გაგცემთ თუ სწორად მახსოვს სწორედ უშუალოდ ამ ოფისიდან არა მაგრამ საქართველოს ხმა იყო მე მგონი აი რაც თქვენ ახსენეთ ჩემი რამდენიმე წლიანი ეს მომღერლის კარიერა თავის დროზე 2000-იანების დასაწყისში 2002-2003 წლები საინფორმაციო მხარდამჭერი ალბათ ხო არა მარტო საგაჩოლოს იყერებს ყველაზე ინტენსიურად კი კი მართალი ხარ ბაჭო საქართველოს მოიყვა ეს იმერეს უსმენენ ანუ რადიო საქართველოს მოიყვა ნუ რეიტინგში ხო ისე რა საინტერესოა რომ მოსკოვიდან რა არქივში მოგვანახინა არ ვიცი არის თუ არა ესე და მინდა ის აღნიშნო მე მგონი ამდენ დროის პერიოდში ამდენის პერიოდში საქართველოს ხმაში ეს არის ჩემი პირველი ვიზიტი 2003 იმის შემდეგ არის ხო იმის შემდეგ ნამდვილად ასე რომ ძალიან კარგად რომ თავს ესე რა. ახლა გითხარით თქვენს პროფესიაზე და როგორ ცდილობთ და ფიქრობთ ადგილის დამკვიდრებას და რა საქმიანობთ ახლა? აა პირველ რიგში ჩემი შეხედულებას გაგიზერებთ მასთან დაკავშირებით, რომ დიპლომატი უფრო მეტად ადგილის დამკვიდრებას ამეტად იმას უნდა ეცადოს, რომ პრაქტიკული შედეგი დადოს. იმიტომ რომ დღეს მე რასაც ვიყურებ, ну იქნება ეს ადგილობრივი თუ საერთაშორისო თონე, ესე რომ ვთქვათ, ნამდვილად არ მომწონს, იმიტომ რომ დიპლომატია გადასულია შეარის ფორმატში, ესე რომ ვთქვათ, ყოველ Facebook-ზე, რასაც მოყოლია ძალიან დიდი შეხლა შემოქმედ ქვეყნებს შორის და არა ETL-ში მოხსნილა ამის გამო. იმიტომ რომ ესე რომ ვთქვათ, ხარისხი დიპლომატიის დონე ეცემა. მაგრამ საბედნიეროდ ეს არ ხება ჩემს თავს. პირიქით, კი, პირიქით ამხრივ ყველაფერი ძალიან კარგად გვაქვს. გამოწვევებით მეტი გაქვთ ალბათ, ხო, ამ შემთხვევაში. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი გამოწვევა არის, თუმცა ამის ნათელი მხარე ის არის, რომ ეს გამოწვევა გწუთნის. და არის არაერთი მექანიზმი, აი რაღაცაც мама ჩემმა ისაუბრა, რომ ნაკლებად უფრო მეტის კეთებასთან დაკავშირებით, არის ძალიან ბევრი მექანიზმი, რაც ახლა გვიხმარება, რომ ეს გამოწვევები უფრო იოლად გადავლახოთ. ну, მაგრამ რეალურად ვისწავლოთ კიდევაც რაღაც და ესე მთლად შედეგოთ არ დავრჩენ ამ ძვირს ის თუ არა დავუშვათ მისი გადალახვა. აბსოლუტურად. აა მაინტერესებს ბესო თქვენგან და ამ შემთხვევაში რომელი ბესო მაპატიეთ ამასაც ბესოქვია პასპორტში. ну, ესო და ბესოქვს ჩემთვის გადაცემაში რომ გამოჯნა შეგვიმოთ არა გადა. არა, რატო გამეცი. პატარა ხო, ну ხო, რომელი პატარა და დიდი ხეკი საკითხავია მაგ. ანუ მაინტერესებს თქვენი შვილის არჩევანი, როდესაც მან გადაწყვიტა გითხრათ, რომ უნდა ყოფილიყო მომავალში დიპლომატი. როგორ მიიკეთეს? ან ხო, როდეს მე არ გიფიქრიათ იმაზე, რომ დავუშვათ შვილი ერთადერთი რომელიც ამ თქვენ პავლე დიდი მისწავლა, კიდევ ახლა გამოვერდებით, და დავუშვათ ყოფილიყო თქვენი პროფესია. იცი რა, აი მაპატიეს ჩემო პროფესია, მაგრამ ყველაზე უმადური პროფესია საქართველოში და დავუშვათ. ცუდი არაფერი თქვენ მაგარი კოლეგა. არა, მე ხო საკუთარ თავს გავაკრიტიკებ, ეხენ გაგებით რომ დაუფასებელი პროფესია, ჩვენ იმდენ კარგ რაღაცას ვაკეთებ ჟურნალისტები და არა, მე არ მომწონს, როცა მადლობას არ უხდიან ადამიანებს. რაგანა რომ განა ჩემზე და შენზე საუბრობ ეხლა. აი, ძალიან ერთ წუთში ჩავატო ბაჭო, ბოდიში შენ დროს მოიპარა, გუშინ მე კი 13 ნის როდის იყო. გუშინი საორგანიზაციო პილოტო მოყავს, მაგრამ ხომ მოგავითხრი, იმიტომ რომ მაშინ პირ შეუთხარი, გაიმართა რაღაც ბზიურში აქცია დავგეგმეთ, მე ყოველ 13 ნის გეგმა ვაქცია, ჩემთან ამოაზრებთან ერთად ვიკრიბები, მადლობის სიგელები მაგ დაბეჭდილი 1000-ობით და იმ დღიდან მოყოლებული ყოველას ურიგებ ხოლმე, რაც შემიძლია მიყავს ეს პოპულარული ადამიანები და იმ სელფების თაობას და ახალგაზრდებს, აი მას ჩუქნით რა, ნუ და ვეფერებით. და ახლა გააკეთა მერია ძალიან გრანდიოზული ღონისძიება, გრანდიოზული რაგაგები, თან ბევრი ხალხის მოკრება შეძლო, მოვიდა კახიც, ნუ თელი ის რაც არის იქ მერის სამსახურები ვიღაცები, მოიყვანეს ადამიანები, მეხანძრე, მაშველები, მაგრამ მაგიერების ხათ მოხალისე. მოხალისე, მოიყვანეს ადამიანები, პრობლემებს გამოდიოდნენ სცენაზე და ყვებოდნენ თავიანთ ისტორიებს, მადლობას უხდიდნენ მეხანძრეებს, მაშველებს, იმას, ყველა პროფესია გამოიყვანეს, ყველას მადლობა გადაიხადა და ველოდებოდი, როდის ვიღაცა თავის ჟურნალის მაინ
მაინც გამოიყვანეთ და იმკაც მადლობას გადავხარით, რომ ჟურნალისტებს უმადლობდნენ საერთოდ, რომ სლენგი აქ ვაჯანდაბა ეს სიტყვა, ვიცი, მაგრამ საერთოდ რომ აზერზე მოვიდა ხალხი, იმდეს რა ხდებოდა რა. მე რომ მივედი და საყვედური გასლოპარავს, იმ საყვედური უთხარი პირდაპირ მივედი ხა მერის ვინც არის ადმინისტრაციის უფროს და შეგეშალოთ კაუტოს და მეთქვი რომ ეს არ გააკეთეთ და პასუხი არ იცით რომ ვერავის შევაწყენებდი თო ვერც რუსთავს და ვერც იმედს და ბოლთიში მეთქვი რუსთავი და იმედია მხოლოდ ქართული ჟურნალისტიკა აი ქართული ჟურნალისტა ტელეფონი შეიძლება აკეთო აბსოლუტურად ყველა იყო ქართული უცხოური მედიაც კი ნუ ახლა და მიხვდნენ რომ ეს შეცდომა იყო იმიტომ კაცი რომ დამინახაით მიერ სამ დეპანს ნახეთ რაღაცები მაგრამ ეს იყო შეცდომა ჟურნალის მადლობა არ გადაუხადეს გადაუხადეს ხმებს და ყველაზე ბევრი საქმე ამ სამეჩი აკეთეს ჟურნალისტები. Ну, ჩვენ მაინც ჩვენი საქმე ვაკეთოთ, დაფასებელი და მადლიერი თანაკლები გვეყოლება არავშეს. არა, მაგრამ სტიმული დამიჯერე ბევრს ის ჩვენთვის, მაყურებელმა დამიჯერე სხვა პროფესიაში რა თქმა უნდა, თუმცა ალბათ ჩვენ თუ ვარ ჩვენი საქმის მოყარულები და ინფორმაციას ვაკეთებთ ჩვენს საქმეს. და არ დავიმართეთ ხელთავარ ფრივი და ძალიან მადლობა ის მაგნისიაო, არ ვამბობთ, მაინც ვაკეთებთ ამ ჩვენს საქმეს. მაგრამ აჰა, ბაჭო, მამის პროფესია თუ მოხსოთ, ახლა თქვენ ანუ კითხვას დაგისვათ ამ შემთხვევაში თქვენ გაიზარდეთ ოჯახში, სადაც ანუ აქტიურად ჩართული იყო, ანუ мама თქვენი ალბათ დედასთან ერთადაც, იმიტომ რომ მეუღლეებსაც გარდადის ხოლმე ყოველთვისაც ყველაფერი. მოგწონდათ თუ არა ანუ მის ეს ყველა აქტივობა, მითუმეტეს იმ დროიდან, როცა ეს მაშინ ძალიან ну машин არ იქნებოდეთ ალბათ როცა 2008 წელი გაიცა. ხო, აი მაინტერესებს ის პერიოდი, ან რომელი გახსოვთ ყველაზე მეტად მამის აქტივობებიდან გამომდინარე. აი მაგ ბოლო შეკითხვიდან დავისმეთ მაშინ იყავით. არ ნახა და მო კარგად. 2008 წელი გიკარნა. კი, 2008 წელი იყო. არა, მეორე დაგაშიოს ევროთი ხაკიდან დავიწყოთ, 2008-დან დავიწყოთ. მოკლედ ტელე 12 წელს ვიყავი ამის დროს. და ტელევიზორს რო უყურებდი თუ რა თქმა უნდა ყველაფერი პირდაპირ ერთში გადაიცემოდა რომელ კეთილს რომელი თვია მოხდა სამწუხაროდ და ეს ტანკები რომ მოდიოდნენ უცებ მეც რო ერთი მანქანა რომელიც ეკუთვნოდა მამაჩემს და რომელიც აჭესთანაც იყო მამაჩემი და ომში რა უნდა იყოს სასაცილო მაგრამ როგორც შანს ომშიც არის სასაცილო რამე ამ ტანკებს შუა ერთადერთი ფორდი მოდიოდა და ზედა ერთი სედანი მოდიოდა და საჭესთან იყო მამაჩემო ნუ და რა დაუნაჭირა აი გეტყვი მაგრამ ჭურები დაკეთული ნამდვილად არის ყოველ დღე მაგარი რაღაც განსაკუთრებული აქტურობა არ გააჩნდა ნამდვილად უბრალოდ აი წლების მერე მივხვდი რა თქმა უნდა ყველაფერს ეს მეტყველებდა, ეს მეტყველებდა ჟურნალისტების ასე რომ ვთქვა თავგანწირვაზე, იმიტომ როგორც ვთქვი და თუნდაც 2008-99 წლის ომი და რომელში არ დაღუპლა ჟურნალისტიკო, თუ არ ვწდები სოფლიოში მიმდინარე ყველა ომში დაღუპლა მაგრამ და ამ ადამიანის იმედენად უყვარს, აი მამაჩემის თამადობით ასე რომ ვთქვა, იმედენად უყვარს თავიანთი პროფესია რომ დაშულაც ზადარიან ეშუა ჩადენ და გაუძღვნენ მათ, კი ბატონო. Ну, რაც შეეხება ჩემს შეხედულებას, რა თქმა უნდა, ყველაფერს ორი მხარე აქვს და კარგას ამ დადებითი მხარიდან დავიწე, რომ მათი სიყვარული ამ პროფესიისადმი და თუ როგორ აწოდიან ხალხს ამ ყველაფერს, ნუ ყველაფერს უნდა მოგვდა ჟურნალისტებს. თუ პირდაპირ ეთერში არ გავა, ინტერნეტში დაიდება ნიუს ამ ნიუსაიტებზე და სწორედ მათგან მიგებთ რა ხდება მსოფლიოში. მადლობთ. ასეთი უნდა შეკრება შვილისთანაც. ახლა ხართ ბესო ჩართული აქტიურად. რა თქმა უნდა, თქვენ უფრო მიზიებებსაც გეგმავთ საკმაოდ აქტიურად, აგერ ორი დღის წინანდელი ახსენეთ რა თქმა უნდა და გაქვთ თქვენ ინტერნეტ ტელევიზია. ამის შესახებაც ვიამბეთ. ახლა ანუ რა ეტაპზე ხართ და კიდევ რასებით მოგა. კი ბატონო, ძალიან მოკლედ გეტყვით, მაშინ ახლა დაბაჭოს ისტორიას და რა უნდა რა მიგოდა საერთოდ მაგათ იმას დაავთავებ, რომ ეს კადრები არის ძალიან ისეთი ამაზრდენი კადრებია, როცა და რუსებმა გამაჩერეს სამშობლო. ერთ თან მე უნდა გამეჩერებინა, როცა წამოვიდნენ ეს ტანკები ახალგორის გადასახლებთან იქ რა თქმა უნდა სიგოეთის ოდნამდე და ვაპი გამოძვერი ამ ტანკებს შორის და მეტად ის კადრი ქონ ეროვნის გადაღებულია გამოძვერი ტანკებს შორის დროშა დაუმაგრე ქართული ამ ჩემ მანქანას და მინდოდა ჩამეყენები და ტანკები ისირო, ნუ ცოტა ხნით შემეჩერებინა კოლონა, იმიტომ რომ მე მქონდა ჩემს მეგობრებთან აქ კავშირი ასე თქვა პირდაპირ გაგებით კავშირი და რაც ხილის აფეთქებაზე იყო საუბარი და ტანკები არ შემოსულიყო. მოკლედ ეს ძალიან ცნობილი ისეთ კონკრეტული ისტორია და მანქანის გაჩერება რომ მოვიდომე და გადაუსწარი ამ ტანკებს შევედი ოკონას შორის, მინდოდა გამაჩერებინა ეს მანქანა, ნუ დიდი გადაულიდნენ ახლა სხვა სრაფშორის ზალდე. არა, მე არ ვაკირებდი მანქანაში დარჩენას პირდაპირ ეთქით უბრალოდ, მინდოდა შეფერხება კოლონის და გავაჩერე ეს მანქანა წინ და ჩემ და გასაოცრად ამ ტანკებმა გადაუხვიეს ქვევით მარცხნივ. ასო პერიოდ ამავიწყდა იქ სანამ მიყოლ იმამდე წეროვანი გამდის ხარ
სანამ მიხვალ კასპის გადასახვამდე. ეს იყო იმდენად საოცარი, როცა ჩავწერე, რომ ვაჰ, მელა ჩემი მეგობარი ჟურნალისტი ვიყავით, კაკო სოფრომაძე, ბიჭო, ნახე ჩვენ გადავაყენ მანქანა და არ გადაგვიერეს და ჩავყვიეს. მაგრამ მეორე დღეს, რა თქმა უნდა, ისინი მეორე კომიტისებ დაიძენ და ისე მოვიდნენ იქამდე, სადაც ხონდა მისია და იმათმა კამანდირი კაკო როგორ არის? კამანდირი, მეტაურა ეს უბრალოდ ეს სიტყვა მიესადაგება იმ რუსებს, კამანდირი, აი მართლა კამანდირი რო იყო. ადამიან მოვიდა და შენ ისარახა რო გუშინო რომ მანქანა ჩავედა ხო მეთქი მე ვარ მე რა აი რუსულად რო გესაუბრება თანდა რა დაბლატარდა რომ გადაბეულო მოგებული მიიღო ანუ კიდე გადაწყვეტა აი ეს თემა იყო მეტი არაფერი რაც შეეხება იმას მაგრამ მოსხოვნდა რა ძალიან დიდი ის სიმწკიცე სულიერი სიმწკიცე ერთი მეორე ის რომ ნუ პირდაპირ ეცელი ახსენა ბაჭო ჩართვა იყო და სახში დაბარული მაქრო რედაქციაში ვარ უცებ მეუბნები მირეკალა რედაქციაში ხარ არა და გიკურა სიკ ტელევიზორ ტანკე შოუს მამის მანქანოს რაშუაში ვერ ხვდება ეხა ბავში და ხმეულობ ხდება რა თქმა უნდა იმიტომ ის ძალიან კარგად მიცნობს ამ გაგებით რა ზედმეტად ისინი მაწუხებს ხოლმე რაღაც ახალს ზონის ვეტერანი გახდა და შესაბამისად ეს ჩალექსი დადახრები მაგ ამხრივ შემიძლია ძალიან თავმოთ შვილი აუწირო ქვეყნის გულისთვის აგენტის პირდაპირ ვეთქვით უნდა ხო და ხო ერთადერთ კი ბატონო რაც შეიძლება თქვენი კითხვის კონკრეტულ ნაწილს ახლა რასაკეთებ ჩვენ ჟურნალი ვარსკვლავი 2005 წელს როცა ინტერნეტი მაინც პოპულარული იყო ჩავთვალე რომ ინტერნეტი ოდესაც გახდება და პოპულარული და გავაკეთეთ პირველი ინტერნეტ ტელევიზია Stars G ანუ პირველია ეს პირველი ეს არის პირველი ინტერნეტ ტელევიზია Stars G და 2005 წლიდან ხელა არქივებიდან და ხალხ მასალები ამსტერდამ სამხრეთ მეცინება ხოლმე 2005 წლის ბრაუზერია კიდე ჩვენთან დარჩენილი Stars G-ზე ანუ ინტერნეტ ოპერატორულობაზე გავკეთე მასალები და სიუჟეტების რაღაც ცენტრადება საიტის კონტენტი როგორია ანუ ხოლოდ ხელოვნება, ხოლოდ კულტურა, ქართული არც მომ დავიწყოთ მუსიკა, ქორეოგრაფია, ანუ მე ვითვლები აბსოლუტურად აპოლიტიკურია და არის თუმცა მიუხედავად იმისა რომ მე ვითვლები და ვარ ასეც ქვია სახელმწიფო ჟურნალისტი, ასეც ესაა ჩემი პროფესია მართალი დიპლომში არ მიწერეო სახელმწიფო ჟურნალისტი, ჟურნალისტი მიწერეო ხო ანუ მაკურების გასაგონათაო ეს პოლიტიკური აქტივობები და რაღაც რაღაც სხვა საკითხებში აქტივობები ჩემი ჩემი მოქალაქეობრივი მოვალეობა უფროა ვიდრე ჟურნალისტიკური აქტივობა, ჟურნალისტური აქტივობა. სტარჯი კეთდება რვალ ღონისძიების ორგანიზატორი და პატივისცემით დაყვები გვერდით თუ დაყვებიან ის დიდი ადამიანები რომლის სახელი და გვარის დაშერება ნებისმიერ ქართულ სუხარიას იამაყით უყურებს ამ ადამიანებს დაწყებული თემოციკლად და დამთავრებული ბესოკანადაც ჩვენ ერთად ერთი გუნდი ვართ და ვაკეთებთ თემი ქვეყნის მასშტაბით ყველა სოფელში ყველა ქალაქში სადაც კი რამე დაგდება 80% ჩვენ ჩატარებული ორგანიზებია. აი ამას ვაკეთებთ რა და ხალხს ვახსენებთ იმას იარონ და რიუნა იაროს. აი ამას ვახსენებთ ამ ადამიანებს. და ბაჭო, თქვენც ანუ თქვენი მომავალი პროფესიის გან რასელით რა გაქვთ დასახული მიზნად და რა არის მაქსიმუმი? საინტერესო იყო. ნუ პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ როგორც ყველას არც მე არ ვიცი მე მოვალთან დაკავშირებით არაფერი, რა იქნება, როგორი იქნება. ასე რომ თავში შეგვიძლია მაინც. ნუ პროგნოზი რა თქმა უნდა, როგორც ყველა მე სხვა პროგნოზი. აა ნუ თუნდაც ის რომ ახლა 15-ია ხო? ერთში უკვე მაგისტრატურისთვის მივდივარ, პოლონეთში და შემდეგ გერმანიაში, ევროკავშირის ოფიციალურთან დაკავშირებით. ну и к шемдомში თუმი მიღებინა მე მგონი ევროპარლამენტში უკვე ეგმერე სტაჟირებას გავიგე და ამ შემდეგ აი ამ ტაიმლაინს თუ გავყვებით შემიძლია გავაკეთო ის პროგნოზები რომ ევროპული განათლება არის ჩემი უმთავრესი პრიორიტეტი ამ მომავალი წლების განმავლობაში ევროპის მოსო ევროკავშირთან მიმართებაში შვენიერი პრიორიტეტები და შვენიერი გეგმები გქონიათ სამომავლო და მინდა თერიგული წარმატება გისურვოთ, იმიტომ და გეოდებით რა. ოღონდ იქნებ დარჩენ შულო ჩამოყალიბდა. ხო, ახალგაზრდული არა, უკვე ჩამოყალიბებულ დიპლომატად მოგვივლინებით, მოვიდინებით ჩვენ ქვეყანას და მეც შევერტებიან ბესესურულს, რომ ანუ ჩვენს ქვეყანაც ისე დაუბრუნდა რა თქმა უნდა და აკაკეთოთ დავშეთ ის დაწყებული საქმე, რაც დავშეთ ჩვენ მოქვეყანა მოხდეს, იმიტომ რომ კარგი კადრები ნამდვილად ჭირდება ეს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავიხადოთ ორივე. ძალიან საინტერესო რესპონდენტები ხართ, პოზიტიურები, ძალიან შენ ჩქეფარეები, თუმეტეს აი ჩემი კოლეგაებს და სხვანი რა პრინციპში ვერც წარმოგვიდგინა და ძალიან ბევრი წარმატება თქვენ მომავალში. ძალიან დიდი მადლობა პირიქით.
კიჩენი ნო მოწვევისთვის, იმიტომ რომ ეს ამაცა ძალიან ისეთი სახალის უნახევრის საკითხია. მე კარგი კარგები შედგა კი, მე მაყოფილი ვარ აბსოლუტურად შენი მოწვევის ფორმატის გადაცემის, მადლობას მინდა გადავხატო ყველას ტექნიკური პერსონალიდან დაწყებული რა თქმა უნდა შენი დამთავრებული და კიდევ ერთხელ ვინაურობ, მე აქ თავს აღძევს, არ ვიძლობ კიდე გეუბნებით, რა თქმა უნდა, იღავით მასპინძლები, ჩვენ ძალიან გაგვეხარდება ეს, რა თქმა უნდა, და ბევრი დაულები წარმატება თქვენ მომავალში, თქვენ საქმიანობაში. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, როგორც დავიდა ნაუგნიშნე, ბესო და ბაჩა ჩუბინიძეები, მიხსავით და ძალიან წარმატებული მომხრე ყავდა დღეს ჩვენ გადაცემა წარმატების საწინდარში სტუმრად, მე ნინო ვაჭავარიანი ვარ და ზუსტად ერთი კვირით გამშვიდობები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დავაბრუნე.